კვლავ იმყოფებით თავისუფლების მეტროსთან, თავისი მայდანზე. ახალგაზრდა გოგონა ყავთ გაჩერებული. ხო ხედავთ ახალგაზრდა გოგონის გემარებას გაიგებთ და რის გამო გააჩერეს? პირბადის გამო. პოლიცია ულუფავს პირბადეს, რომელიც იარაღად არის დღეს. ტელეფონიდან წერს, მე უნდა ჩაწერო ოფისში. არც იცი. ხო, ეს ვიცი, ვიცი. მონაცემებს სად ასწორებენ, რა ბაზებში ვნახულობთ. თქვენ შენ ეკითხებით როგორ იმუშავებთ, რადით, რა იცით? არა, სავარაუდოდ 2010 წლამდე ასე არ ხდებოდა. პოლიციიდან არ კარნახობდნენ. რატო? სმენის პრობლემა რა არის? მნიშვნელობა. ვინ ბრძანდა ეგ ხო? ეს თანამშრომელია რა, არ იკვლევია. მე გადაიგე, და კომენტარი რა გვჭირდება რა? ხელისუფლების რა, პოლიციური. არ მისაუბრეთ. რო საუბრობთ ხელი მეშლება. მიბრძანდით რა, მოშორებით გადაიგე რა. მოშორებით არ გადავიდე. არა, მე მაინტერესებს სამედიცინო ნახე მე რო შეიძლება. აი, თქვენ აქ კადრში ხედავთ, იმდენი განათლება არ აქვთ, აი ტელეფონიდან იწერენ. დრო და ნერვები გადაიგე. ტელეფონიდან იწერენ. ტელეფონიდან იწერენ, თქვენ შეგჯერით. და მაგას ვამბობ 2010 წლამდე როგორ არ ხდებოდა. აი ეს შედარებით არა ეს მეგონია. საცხოვრებელი დავიწყე ხო? აი დაწერ. არ იციან ერთი როგორმა შეეძლო ახლა ტელეფონიდან იწერენ აგერ პირი მეგობრებო, ანუ ისა ეს საინტერესო როგორია დაუფორმებული. მაინც სასაცილო არის. იქიდან დაიწყო. შენ მეგობართან არ იხარ, ამასთანავ ეს მე არ არის ოქრის კარნახი, რადგან მათ არ იციან. რა, ხელი მეშლება რა. არ მცალია რა. ნახე რო ვიცოდე, შტეკის გარეშე მოხვდე, გინდა? გაანებე, ნუ ელაპარაკე. შტეკის გარეშე. იმიტომ რომ უნდა ვიცოდე, ჩანთაში რო ვიცოდე. მე მასწავლებელი ვარ, ლექტორი ვარ, ეს სტუდენტია. ხო და უთხრა ბავშვს რომ არ აგარო, ვაშავებ მითხარი. ჩანთაში დიდი პოლიციელი რატო გიყვება? მანახეთ რა დავაფორმე პირბადე მაინტერესებს. გვემალებიან პოლიციელები მეგობრებო. ანუ პირველად არის გემი ამ ადამიანთან მიბრძანდი რა, ხელი გვეშლება რა. შეგიძლიათ რომ ორი წუთით შეხედოთ დაზარალებული არის ფაქტიურად თქვენთვის. რაღაცა დანაშაულად კიდე ჩვენთან რატო გაქვთ რაღაც თასი დამოკიდებული? ადამიანს რო შეხედოთ სახლში ვინც ყავთ გაჩერებული ახლა როგორი განადგურებული არის. ჩვენი შვილი რო გააჩერო და პირბადე რო ქონდეს უნდა დაიჭირო? რო შეხედოთ შეგიძლიათ იმ გოგონას ნახეთ როგორ ანუ ანუ ბავშვი ბიდის ნახეთ შედანებული და გაცვლა იმისა, რომ ერთ ხალხს არა და ადასხა თქვენ გეუბნებით დააკვირდით ადამიანი ტირის. ხელს აწერ, სად არის? ცოტა მიიწიეთ რა მიშიც რა. ხელს აწერ. ტირია ახლა. მაგით არ რო კარგი იქნება მაინც ხალხი. ჩვენი საქმეა ზუსტად ეს ერთი ადამიანი ჩვენ თუ არა? ერთი წაიკითხა. აი, შეიტანე შენი შრომა. შენი შრომა შეიტანე. როგორ რა აი პრობლემა ის არის რაც თქვენ გიჭერავთ ხელში და პრობლემა ის არის რის გამოც გააჩერეთ და თორე სხვა არაფერი არ არის პრობლემა. ხელის არ მოწერა არ არის. ქვეყანაში აკრძალულია. გვერდზე კრიმინალები რო დარბიან ქუჩებზე და ქანები რო დაგვატოვებენ ჯიბებში, ეგ არ არის პრობლემა. მართლა უბრალოდ მაინტერესებს. ანუ ძალიან გვიზიანებენ რა, აუ ეს რა ფორმა არის, არის ჯიბეში რა ბევრ რამეს ამბობ, არა. გეკითხები. არა აუპატიურებენ. ალო. ქვეყანაში კრიმინალის რისკი არის. ქანები, იარაღებით დარბიან და თქვენ იმაზე კარგად, კარგად. ხელი მეშლება რა. რაღაც წერ და ეგ საუბარი ხელს იშლის რა. ხო, მონაცემები აშავე? აი იმას, ხო? მოაწერე აი მე კრიმინალია ეს დასავლეთი ჩვენ კაჩი დედოფლი მოაწერია. ჩვენ საქმეში ხო ეხება რომ დამეშეული გათემულებები არ არის ხალხს. ვაშალობ რა მე. ნერვიულობ? აი მიყურე, მიყურე. კაი ხო? არა, აი არ მაგაზე მოაწერთ ხელს ეს რავი ადამიანი. შანქაში მაქვს სამედიცინო პირბადე ვაშავე? ხო და ვიცოდი. კოვიდის დროს რამდენი ხო და ეს ამბობ რომ ღარიბაშვილის მილიონერთან ერთად აღმოჩნდება. პირბადეების გამო ხო მაგრები გაამაგრებით ხარ პირბადე საღოლ დანაშაულია ბრავო. ნელა წაიღე, ნელა, ნელა წაიღე. არ დაუსჯელე. პირბადე გატანილია კრიმინალმა. ამოიგოს კრიმინალი, მთელი კრიმინალი. პირბადე კრიმინალობა ყოფილა რა, ანუ განმარტებას უთხოვ, როგორც ამას გამეცინოსულ, რავი. მოდი შენ მოიწვი. მაინტერესებს, ანუ სამედიცინო პირბადე, გაციებულები რო ვართ, აი ჯიბეში რო გვაქვს, უბრალოდ კანონდარღვევა არის, დანაშაულია? გაციებული რო ხართ, ეგ არის კანონი. არა, ანუ იდეაში რავი, კანონს დავარღვევ თუ გავცილდები, იმიტომ რომ პირბადე უნდა გავიკეთო და პირბადეს თუ გავიკეთებ, გამაჩერებ. ცალსახად. აი თქვენც გაციებული ყოფილხართ. ადმინისტრაციული კოდექსის 174 კითხვის მე-10 ნაწილი ითვალისწინებს. კი ბატონო. პირბადის შენიღბა ნებისმიერი, ანუ პირის შენიღბა ნებისმიერი პირბადი, ერთ საუბრო თუ დამაძლევ გეტყვით რა, კი ეკეთა. სად ეკეთა? გააქვს წესებულება? მიმდებარეთ, ბატონო? აქციის მიმდებარედ სად ეკეთა? ეს აქციის მიმდებარე ტერიტორიაა თუ მეტრო? ეს აქციის მიმდებარე ტერიტორიაა თუ ანუ აქციის მიმდებარე ტერიტორიაზე რო ეკეთა და ჯიბეში რო ჩაიდო და არ რადგან ჯიბეში ჩადება და ისე ტარებაც აკრძალულია? ანუ არ ეკეთა ის რომ რუსთაველზე არ უნდა გაიგო. მიმართეთ შესაბამის სამსახურებს თუ არ ეკეთა. რომელ შესაბამის სამსახურს? ჩემს კარგად რომელი არის შესაბამისი სამსახური? მართალია კი ანუ თქვენ იმ გოგონას ხედავთ აბა როგორია? არაფერი არ ანუ თქვენ იმ გოგონას აკვირდებით როგორ მდგომარეობაშია? თავისუფალია. აკვირდებით რომ თავის შეხედეთ გოგონას ორი წამი და მერე წადით. შეხედეთ ორი წამი და არ ყავს სახლში ან დედა არ ყავს, ან შვილი არ ყავს. ა? შეხედეთ ბრავო, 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 ბრავო. რა შვილი არ ყავს სახლში, შვილი არ ყავს სახლში, გოგონას შეხედეთ, ვისაც იმწვდით აპირბადე. შეხედეთ ადამიანს როგორ მდგომარეობაში იყო. აკვირდებოდით გოგონას როგორ ნერვიულობდა, როგორ ყირობდა ბოროტ სვემებს დააკვირდით? დააკვირდით მის სახეს? თქვენ უკაცრავად. უკაცრავად, რა მაინტერესებს, ანუ თქვენ როგორც ხედავ ნერვიულობდით ამ გოგონაზე და შეხედეთ რამოდენიმეჯერ დააკვირდით და არავიზე ამ გოგონაზეც არ ნერვიულობ. რა ძალიან სამართლიანად იქცევით ამ მე ხო ძალიან სამართლიანი ვიყავ. ბრავო..